დაგიბრუნდით ტაობაოს განკუთვით. ჩემი საყვარელი ორეულების განკუთვის დრო არის და გამოვიწერი ასეთი ორეული იმ მაღაზიიდან, რომლიდანაც ძალიან ხშირად ვიწერ და ძალიან ხშირად მეკითხებით ხოლმე რომელია და თუ დაგჭირდებათ ლინკები, აუცილებლად გამოგიგზავნით. ეს ორეული არის ულამაზესი, ძალიან კარგი ხარისხის. ზომა არის სმოლი, მაგრამ აუცილებლად გადაამოწმეთ ცხრილებში და ისე გამოიწერეთ თქვენი პარამეტრების მიხედვით. ამ შარვალში რაც მომწონს არის ის, რომ უკან აქვს ასე რეზინი და ასევე ჯიბეები. ჩაცმული გამოიყურება ასე, ცოტა დაკუჭულია და ვერ აღიქვამთ ალბათ, მაგრამ არის ძალიან ლამაზი. ეს არის მეორე ორეული. ამჯერად ჩამოვიდა მხოლოდ შარვალი, რომლის დგომაზეც არ ვიცი გავგიჟდი, ძალიან ლამაზია, ხოლო ზედას გაჩვენებთ მომდევნო რეისების ჩამოსვლის დროს. არის თხელი და გრილი ნაჭერი, ზომაც იგივე არის ესი. ჩაცმული გამოიყურება ასე, არის ძალიან ლამაზი და ძალიან მაინტერესებს ზედა როგორი ჩამოვა. და ესეც ბოლო ამანათი, ჩანთა. ეს ფერი ზოგადად ძალიან მომწონს და ჩანთაც ამიტომ გამოვიწერი ამ ფერში და მგონი ამ ჩანთას უხდება. ხარისხი როგორც ყოველთვის იდეალურია, ძალიან მომწონს. ლინკი თუ დაგჭირდებათ, მომწერეთ პირად შეტყობინებაში და აუცილებლად გამოგიგზავნით. რაც შეეხება გადამზიდ კომპანიას, ალბათ უკვე ყველამ იცის, რომ ვიყენებ პერსონალურ ფოსტას და ძალიან სწრაფად ვიღებ ჩემს ამანათებს.